მისი კაცი აბაჩო ახალაი ამის დადგენას ვაშინგტონი ჯერ კიდევ წლების წინ ცდილობდა, როდესაც საპატიმროების ხელმძღვანელობიდან ის ქართული ჯარის უფროსად გადაიყვანეს. ახალაია მიშას კაცია და არავანოსი, ეს არის გიგა ვოკერია სიტყვები, რომელიც ყოფილმა ელჩმა ჯონ ტეფტმა სამი წლის წინ ვაშინგტონს უპატაკა. სახელმწიფო დეპარტამენტში თბილისიდან გაგზავნილი ტელეგრამა ვიკილიქსმა გამოაქვეყნა. ბაჩო ახალაია შინაგან საქმე და სამინისტროში მისვლით უკვე დაიწყო ხელმძღვანელ პირთა გადაადგილება. გავრცელებული ინფორმაციით, მერაბიშვილის შემდეგ პოლიციელთა გარკვეულ ნაწილს ახალაიას დაქვემდებარებაში მუშაობა არ სურს. საქართველოს მთავრობაში მეციხოვნეების მორიგ კაროსელს შინაგან საქმეთა და თავდაცვის სამინისტროებში მსხვილი დეპარტამენტების ხელმძღვანელების თანამდებობებიდან წასვლის განცხადებები მოჰყვა. უკვე დადასტურებულია შინაგან საქმეთა სამინისტროს ორი დეპარტამენტის უფროსების გადადგომა. თავისუფალი დემოკრატების წევრის ლევან იზორიას განცხადებით, რომელიც წლების განმავლობაში პოლიციის რეფორმებს აკვირდება, საკადრო ცვლილება მხოლოდ სტრატეგიული დონით არ შემოიფარგლება. ოპერატიულ დონეზეც ბევრი პოლიციელი საკუთარი პასუხისგებლობის გრძნობიდან გამომდინარე მიიღებს გადაწყვეტილებას, რომ წავიდეს ისეთი სამსახურიდან, რომლის ერთადერთი მიზანი გახდება განსაკუთრებით წინასაარჩევნო პერიოდში პოლიტიკური მოტივით მოქმედება. ცვლილებებია მოსალოდნელი თავდაცვის სამინისტროშიც, რომელსაც დიმიტრი შაშკინი უხელმძღვანელებს. სამოქალაქო საბჭოს წევრის თავდაცვისა და უსაფრთხოების საკითხებში თეონ აკუბარდიას აზრით, ახალაია თავის კადრებს შინაგან საქმეთა სამინისტროში გადაიყვანს. მე ვიმახ, რომ ბატონო შაშკინმაც არ დაარიცის რასთან საქმე და ზოგადად მას შეხება თავდაცვის სფეროსთან არ ქონია და ძალიან სამწუხარო, როდესაც მინისტრი ხდება ადამიანი, რომელსაც თავდაცვის სფეროსთან არანაირი კავშირი არ აქვს. თავად შაშკინი აცხადებს, რომ აპირებს ახალაიას კურსის გაგრძელებას, თუმცა დაკონკრეტებისგან თავს იკავებს. თავდაცვის სამინისტროში გაგრძელდება ის მნიშვნელოვანი პოზიტიური რეფორმები, რომელიც დაიწყო ბაჩო ახალაიამ. განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის გაგრძელება და დაჩქარება ადგილობრივი წარმოების განვითარების. კვლევარები მიიჩნევენ, რომ არსებული საფრთხეების ფონზე, რომელიც რუსეთის მსხვილმასშტაბიან წვრთნას უკავშირდება, შაშკინის თავდაცვის მინისტრად დანიშნა გაუგებარი გადაწყვეტილებაა. შაშკინი მე არ წარმომიდგენია იმ ტიპის თავდაცვის მინისტრად, როგორც იყო ბაჩო ახალაია, რომელიც უშუალოდ მაგარ თავდა ყველა პროცესებს. ესეთი ტიპი, ესეთი მართვის სტილი მას არ აქვს, ამიტომ თავისთავად ეს მტკინოლი პროცესი ქართულ შერაგულ ძალებს გასავლელია. კიდევ ერთი ცვლილება, რომელზეც მკვლევარები მსჯელობენ, გაერთიანებული შტაბის უფროს ეხება. როგორც ქვეყანაში დამკვიდრებული წესი, თავდაცვის ახალ მინისტრს უმაღლესი სამხედრო ჩინოსნის შეცვლა მოსდევს. ჩვენი სამხედრო მიმოხილული გიორგი ცხვიტავა იმყოფება ჩემთან სტუდიაში, სწორედ ის ისაუბრებს პოლიციის ახალი შეფის შესახებ. გიორგი, როგორ ფიქრობ, თავის დროზე რატომ გახდა ბაჩო ახალაიას ფიგურა განხილვის თემა შეერთებული შტატების ელჩის დონეზე და რატომ იყო მისი დანიშნა ასე მტკივნეული ვაშინგტონისთვის? დიახ, სწორედ დასავლეთი იყო ის მხარე, რომელიც ხშირად აკრიტიკებდა საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებას ბაჩო ახალაიას თავდაცვის მინისტრის პოსტზე დანიშნასთან დაკავშირებით. შეგახსენებთ, რომ კეიდი ნაუს განცხადებები იყო, რატომ გახდა საჭირო ახალაიას სწორედ ამ პოზიციაზე დანიშნა, როდესაც ის იყო შემჩნეული ადამიანის უფლებების დარღვევების კუთხით, სწორედ იმ პერიოდში, როდესაც ახალაია ხელმძღვანელობდა და სასჯელ ახსრულების დეპარტამენტს. სწორედ აი ამის შემდეგ მოხდა უკვე სწორედ ის ვიკილიქსში გაჟღერებული მასალა, როდესაც ტეფტის მოხსენება არის გადმოცემული, გიგა ბუკერიას დახასიათება ბაჩო ახალაიას, რომ ის არის მიშა სააკაშვილის კაცი და არა ბანო მერაბიშვილის. ძალიან მოკლედ, თუ შეგიძლია გაიხსენო, რა გზით მივიდა ბაჩო ახალაია საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრის პოსტამდე და რითი დაამახსოვრა მან თავის საზოგადოებას? დიახ, ნომერ პირველი, რომელიც მის ბიოგრაფიაში წერია, ეს არის 2003-2004 წლები, როდესაც ის ჯერ კიდევ პროექტის კოორდინატორი იყო თავისუფლების ინსტიტუტში. ამის შემდეგ იგი მუშაობდა სახალხო დამცველის უფროსის მოადგილედ. 2005-2008 წლებში კი საჭირო ახსრულების დეპარტამენტს ხელმძღვანელობდა. სწორედ შეგახსენებთ, სწორედ იმ პერიოდს დაემთხვა ცნობილი ციხის ბუნტი, როდესაც მოხდა მასობრივი ჩახშობა ამ ბუნტისა, რომლის შედეგად რამდენიმე ადამიანი გარდაიცვალა. ამის შემდეგ ხდება მუხროვანი სამბოხება და პრეზიდენტი სააკაშვილი იღებს ღებულობს გადაწყვეტილებას დანიშნოს ახალია თავდაცვის მინისტრად იმის მოტივით, რომ შეიარაღებულ ძალებს ჭირდება მკაცრი ხელი. დიდი მადლობა გიორგი ცხვიტავა, ჩვენი სამხედრო მიმომხილველი საუბრობდა ბაჩო ახალაიას ფიგურის შესახებ.